მოგესალმებით, სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა მეურნე, მე თამარ თოთაძევარ და დღეს ჩვენ კარტოფილის მოსავალზე ვისაუბრებთ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი, ფერმერი ბატონი პავლე გიქოშვილი და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსის მოადგილე მამუკა თამარაძე. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ჩვენი სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა თამუნა უჩიძემ კარტოფილის მოსავალთან დაკავშირებით მოამზადა. ნახე, ვედროში ხუთი წალი გდია და ხუთივე ოთხი გაფუჭებული, კიდე. ამან რა უნდა მაცხოვროს? სოფელ ჭაჭარაკში მცხოვრები მაგდა ყულჯანიშვილი ამბობს, რომ 17 მეასეზე ხუთ ტომარა კარტოფილსაც ვერ აიღებს. მისი თქმით, მოსავლის ნაწილი მიწაშივე დალპადა, რაც მოვიდა ისეთი წვრილია, რომ ღორების საჭმელად თუ გამოდგება. ამ ადგილში არის მარტო აი ნაკელია ჩვენებულად ვთქვით, მიცემული დანარჩენი აი გადახილებივით არის. წვრილია რა კარტოფილი. დამპალია რა იქ ზემოთ უფრო ზედა მხარეზე უფრო აქაც აღარ არის მჩნევანგი. არის რა შეგადაში. აი კაც არის. დამპალ კარტოფილს გუჩვენებს ურა ყულჯანიშვილიც. ყულჯანიშვილების მსგავსად მოსავალი მიწაშივე დაულპად მინაძეში მცხოვრებ სარქისიანებსაც. აჰა მე შოკი მიდი, სულ ნახე, სულ დამპალი კარტოფილია. ერთჯერ მე მოძვე, მაგრამ კიდე დამპალია. ორჯერ არა, სამჯერ არა, მაგრამ დამპალია. ჩემო გოგოჭა, ფელე მიდი მე შოკი. კაღე ნახე, სულ დამპალია და მეზობლებისგან განსხვავებით ლპობას გადაურჩა ვლადიმერ ზედგინიძის მოსავალი, თუმცა ამბობს, რომ წელს 4000 ლარი იზარალა. თუ შაშან ჰექტარსა და 20 მეასეზე 40 ტონა კარტოფილი მიიღო, წელს 5 ტონასაც არელოდება. არა, რას უნდა მოვიდეს, საშუალოს არ მოვიდა. თორე უმაღლეს მიჩივი, საშუალოს არ მოვიდა. გლეხები ცუდ მოსავალს უამინდობითა და მორწყვის პრობლემით ხსნიან. წვიმიანი გაზაფხულითა და გვალვიანი ზაფხულით ხსნის ახალციხეში კარტოფილის მცირე მოსავალს ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის დირექტორი გურამ ჯინჭველაძეც. შაშანდათა შედარებით საკმაოდ ასე ვთქვათ პრობლემატური, ანუ პრობლემური წელი იყო კარტოფილისთვის და მოსავალიც დაბალია შედარებით. ანუ მე ამას იქიდან გამომდინარე ვამბობ, რაც დაკვირვება ჩავატარეთ პრინციპში ფერმერების გამო ასე ვთქვათ ზოგადი გამოკითხვებით. დაახლოებით უნდა ველოდოთ შარშანდელთა შედარებით 20-30% ნაკლებ მოსავალს მთლიანობაში. რაც არ არის დაბალი ციფრი. ახალციხეში კარტოფილის მცირე მოსავალზე საუბრობენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლებიც. ნუ ჩვენი ვარაუდით კარგი მოსავალი როგორც ასეთი არ უნდა იყოს. იმიტომ რომ ძალიან ცუდი ამინდები იყო პირველ რიგში. გახსოვთ ალბათ მთელი მაისი, ივნისი, ივლისი ხშირი წვიმები იყო, შემდეგ დაემატა ამას ძალიან დიდი სიცხეები. ეს მაგ ყველაფერმა ჩვენი ვარაუდით სერიოზული გავლენა იქონია კარტოფილის მოსავალს. Ну, საშუალოდ ისე დაც ჩვენი რეგიონში და რაიონში 16 ტონამდეა საშუალო მოსავალი, 16-17 ტონა და მე მგონი სადღაც 13-14 ტონაზე ჩამო. რაც შეეხება კარტოფილის სიდამპლეს, თამარაძი აცხადებს, რომ ეს ბევრი ფაქტორით, კარტოფილის თესლით, შესაწამლის საშუალებებით ან დაავადებული ნიადაგით შეიძლება იყოს განპირობებული. ჩვენ ნახეთ სიუჟეტი, სადაც ახალციხის მუნიციპალიტეტში მცხოვრები ფერმერები კარტოფილის მოსავალზე ჩივიან. ბატონო პავლე, პირველ რიგში თქვენთან გადმოვალ კითხვით, რამ გამოიწვია ის, რომ გლეხები უკმაყოფილო არიან კარტოფილის მოსავლით და ამბობენ, რომ მოსავალი მიწაშივე დაულპათ? პირველი მიზეზი ის არის, რომ გაზაფხულზე ყველა მიწის მაისის თვეში და ივნისის თვეში იყო ხშირი წვიმები და დაბალი ტემპერატურები. პირველი გამომწვევი დაავადების გამომწვევი მიზეზი ეს არის. ხო, მეორე მიზეზად ითვლება საერთოდ ფერმერები ვერ აკონტროლებენ აზოტის მიცემას მცენარეზე. ანუ დიდი რაოდენობით მოზდით აზოტის მიცემა, ან კიდევ ნაკელი შეაქვთ ხოლმე და ნაკელიან, ანუ იმ წელსაც რა რომელ წელსაც მიმდინარე წელს ნაკელის შეტანის შემთხვევაში და კარტოფილის დათესვის შემთხვევაში აუცილებლად სიდამპლეს იწვევს. აი ეს მიზეზებია, რომელიც იწვევს. ანუ წვიმის დროს არ უნდა შეეტანათ დიდი რაოდენობით ნაკელი, ამას გულისხმობთ, ხო? ნაკელი თუ შეგვაქვს ნიადაგში, იმ წელს არ უნდა დავთესოთ კარტოფილი.
და პლუს კარტოფილის ნაკვეთებში დიდი რაოდენობით, ჭარბი რაოდენობით შეაქვთ ხოლმე აზოტი, რაც იწვევს საერთოდ ტუბერების რბობას. სეტყვასაც ხომ არ უკავშირდება, რამოდენიმე სოფელში იყოს სეტყვა. სეტყვას ვერ დააბრალებ ტუბერების დალპობას. სეტყვის დროს არ ნუ ეს მიზეზი არ არის, რა სეტყვა არ არის მიზეზი. ბატონო მამუკა, რამდენ ტონა კარტოფილს ელოდებით საშუალოდ ყოველ წელს და წელს რა მდგომარეობა, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? ჩვენი მონაცემებით დაახლოებით 32-34000 ტონა კარტოფილს ელოდებით ხოლმე საპროგნოზოდ და აი 32000. თლიანად რეგიონში? არა, რაიონში. რაიონში, ახლა ცეგეუნე. ახლა ცეგეში ჩვენ ეს პროგნოზი დაახლოებით ივნისში გავაკეთეთ, იქაც უკვე მოგრძელებული პროგნოზი ქონდა, რომ ეს როგორც ბატონო პავლემ აღნიშნა, ხშირი წვიმები და ისეთი კლიმატური პირობები იყო, რომ ის აუცილებლად იმოქმედებდა კარტოფილის მოსავალზე, მაგრამ მე მგონი უფრო ნაკლები იქნება. ჯერ ამოღების პროცესი მიმდინარეობს, არ დაგვიტრიალებ მთლიანობაში, მაგრამ ოპერატიულად რასაც ვნახულობთ, საგრძნობლად დაბალია მოსავლიანობა. ბატონო პავლე, აი საშუალოდ 1 ჰექტარ მიწის ფართობზე რამდენი ტონა კარტოფილი მოდის და წელს თუ გაქვთ შეხება ფერმერებთან, რა შედეგები აქვთ თქვენ წამოიღო? საერთოდ კარ ფერმერ შეუძლია საშუალოდ 35-40 ტონის მიღება 1 ჰექტარზე. საუკეთესო მოსავალი 50-55 ტონის მიღება შეიძლება და ჩვენ პირობებში ფერმერებს მოყავთ კიდეც. Ну, რა თქმა უნდა, ეს ცირი არის ფერმერთა რაოდენობის და აი მიმდინარე წელს ალბათ 30 ეს იქნება მაქსიმუმი და საშუალოდ ალბათ 25 ტონა იქნება საგექტარო მოსავლიანობა. კარგით, მადლობა. დააკორექტირებ ბატონო პავლე, ღმერთო მაქნას 25 ტონაზე ავიდეთ საშუალო მოსავლიანობა რაიონის მასშტაბით. ანუ ესეც არ არის მოსავლიანობა. შეიძლება ესეც არის 15-16 ტონას. 15 ტონას არ იქნება მე მგონი საშუალო ჰექტარ მოსავლიანობა. ამიტომ რომ აი შარშან მაგალითად საშუალოდ როვიანგარშიც რაღაც 17-18 ტონამდე ავიდა. დიახ. ამიტომ რომ აი ბევრი რაიონებია ჩვენთან ახალციხეცურა ვიღოთ, სადაც არ ირწყვება და ბუნებრივი მასი არიან, წვიმაზე არიან დამოკიდებულები, თან არც იმაგრო ტექნიკურ ღონისძიებებს ატარებენ, რაც საჭიროა. ეს უბრალოდ ბატონი პავლე სერიოზული ფერმერია, ვისთანაც ის რეალურად სერიოზული ხალხი არიან, უკვე ვინც ამათ უჯერებენ და ამათთან ნამდვილად არის 30 ტონა და 25 ტონაზე ზემოთ. თუმცა ვინც სპეციალისტები არ არიან და ისე მოყავთ კარტოფილი, ამ შემთხვევაში უფრო ნაკლებს უნდა ველოდოთ. კი, 10-15 ტონა არის მაქსიმუმი, მე რასაც უყურებ და რაც კარტოფილი. ანუ ვინც ყველა აგროვადებს აგვიანებს, ხო, და დარღვევით მოყავთ კარტოფილები, რა თქმა უნდა, დაბალი მოსავალი ექნება. ბატონო მამუკა, გასულ წლებში რა მდგომარეობა იყო? შემცირებულია თუ არა შაშანდელთან შედარებით? ნათესები ჩვენ როგორც მოიპოვეთ ინფორმაცია, გაზრდილია ახალციხეში. თითქმის ანუ უფრო მეტად დაითესა. კი, წელს უფრო მეტი დაითესა, ვიდრე 2014 წელში იყო, მაგრამ კიდევ გავიმეორებ ამ ბუნებრივი პირობებს დავაბრალოთ უფრო, აი იმის გამო წელს მოსავლიანობა შაშანდელთან შედარებით უფრო ნაკლები მოსავალი გვექნება. ბატონო პავლე, თქვენს გაქვთ როგორც ვიცი დათესილი კარტოფილი. აი თქვენი მაგალითიდან რომ ავიღოთ, რამდენი პროცენტით ნაკლებს ელოდებით წელს და სხვა ფერმერები ვთქვათ, ვინც ვერ დაიცვა აგროვადები, ვერ შეიტანა სასუქი და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში რამდენი პროცენტით ნაკლები იქნება მოსავალი? Ну, აი ჩემ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ პროცენტული მაჩვენებელი არის განსხვავება, მაგრამ იმდენად ნაკლები არა, როგორც ვთქვათ სხვა ფერმერებთან. იმიტომ რომ მე მაინც რაც არ უნდა იყოს სპეციალისტი ვარ და ვიცი როგორ მოვარო, ვიცი როდის რა გავუკეთო, ანუ ამ ტექნოლოგიას უგულისხმობ. რა თქმა უნდა, განსხვავება არის. წინა წლებში თუ 42-45 ტონა მიმიღია, ამ წელში ალბათ 35-ს ველოდები. საგექტარო მოსავალს და სხვა ფერმერები მაგალითად რა თქმა უნდა ყველაფერს დარღვევით აკეთებენ და შეიძლება ითქვას, რომ იმათ გასულ წელთან შედარებით და წინა წლებთან შედარებით ალბათ მოსავალი შეიძლება ნახევარი მოსავალიც შემცირებულია და პლუს ამას ეგრეთ წოდებული შავი მშრალი სიდამპლე და სვლის სიდამპლე და ეს თვითონ კარტოფილის ხარისხიც ცუდია.
Рам камо იწვია ეს გარდა იმისა რომ ვთქვათ წვიმები იყო სხვა ფაქტორები მათ ხوარი მოქმედა ვთქვათ ამაზე. Магалитат არის ასეთი მოსაზრებებიც რომ თესლის ბრალე თესლს კონკრეტულად ვერავინ ვერ დააბრალებს, იმიტომ რომ ამის ელემენტარული საშუალებაც არ არის რომ აი თესლი შემოწმდეს და თვითონ როგორი კონდიციის თესლია ეგ იყოს. მეორე წალა უნდა ვენდოთ ევროპა და ევროპიდან ჩამოდის ხო? საბაჟოზეს გადის ის გარკვეულ ფიტოსანიტარულ კონტროლს ასე რომ იქიდან არ ამგონია რაიმე სერიოზული დაავადებით თესლი ჩამოვიდეს ან რაღაც სერიოზული პრობლემებით. აი მე დავამატებ ერთ აი თესლს რო დავაბრალო თესლის ბრალი შეიძლება იყოს თქვა არ აღმოცენ და კარტოფილი ხო ერთადერთი აი მაგრამ შრალი სიდამპლე ეს არის ჩვეულებრივი ფიტოპტორა მეცნიერულ ენაზე რო ვთქვა ეს არის ფიტოპტორა ფიტოპტორა ნებისმიერ კარტოფილს გაუჩნდება რანაირი ჯანმრთელიც არ უნდა იყოს თუ ჩვენ დაურღვიეთ ტექნოლოგია თუ დავარღვეთ ანუ მცენარე თუ არ გამოუკვებეთ ინდონეზე თუ დაავადებებზე ფუნგიციდები ანუ ფერმერები ჭრაქის წამოს რო ეძახიან ეს თუ არ შევასხური თავის დროზე ხო მაგალითად ამ წელს როგორც კი კარტოფილი აღმოცენდა დაახლოებით 20-25 სანტიმეტრო მიაღწია დაიწყო მცენარემ ფიტოპტეროზით დაავადება ეს არის ჩვეულებრივი სოკოვანი დაავადება რომელიც ნიადაგში არსებობს ან კიდევ შეიძლება ერთი ფერმერის ნაკვეთიდან გაჩნდეს და მეორე გადაიდო. ქარმა გადაიტანოს ან ცხოველმა გაიაროს ამ ნაკვეთში დაავადებულ ნაკვეთში, ჯანმრთელ ნაკვეთში გადაიაროს და ჩვეულებრივად გადაიტანს ამ დაავადებას. ამიტომ აუცილებლად ფუნგიციდებით უნდა დამუშავდეს და ფერმერებს ზოგჯერ წინასწარ არ სურთ ხოლმე და არ მიაჩნიათ რომ ნაკვეთი დაამუშაონ და როგორც კი თავში ჩენს დაავადება, აი მაშინ დაფაცურდებიან და დაიწყებენ დამუშავებას ნაკვეთისას და აი თითქოს ეს უკვე ცოტა დაგვიანებულია ხოლმე. აი ექიდან წამოღებული დაავადება უკვე მე ფოთოლზე, რეროზე გადადის, ღერო და მე ტუბერზე და ის მშრალი სიდამპლე ზუსტად ეს არის ჩვეულებრივი ცოკოვანი დაავადება, რომელსაც ფიტოპტეროზი ქვია. პლუს თუ გამოკვებილი არ არის მცენარე, მაგალითად მე ვიცი ფერმერები თქვა შეაქვთ საკვები ელემენტები, მაგრამ შეიძლება ის რაოდენობა არ შეაქვთ. რამდენიც ჭირდება მცენარეს, იმიტომ რომ მაგალ ტექნოლოგიის კარტოფილებია უკვე ჩვენთან გავრცელებული გერმანული მეც მოითხოვს კვებას საკვები ელემენტებს შეიძლება ფოსფორი და კალიუმი შეიტანოს ფერმერმა და ამით დაკმაყოფილ და სინამდვილეში ან ის რაოდენობა ვერ შეიტანოს ან კიდე ვერ გაითვალისწინოს ფერმერმა მაგალითად კალციუმი არ შეიტანოს და ბევრს ეს არ შეაქვს რაც ზუსტად კანის გამაგრებაზე მუშაობს კალციუმი ბორი და ეს ნივთიერებები თუ აკლია მცენარეს აუცილებლად და სიდამპლეები გამოჩნდება და ეს უნდა ფერმერს ეს არ უნდა გაუკერდეს. უკვირს ის რომ თავისი ნაკვეთი დაზიანდა, მაგრამ არ იცის რისგან, ამიტომ ცოდნა საჭიროა რატო ხდება ეს. ფერმერმა რო იცოდეს, არ დააბრალებს თეს, არ დააბრალებს არავის და პირველ რიგში გაითვალისწინებს იმას, რომ ეს არ მოხდეს. და ტექნოლოგიებს შეცვლის, ასე რომ. ტექნოლოგიას შეცვლის, რა თქმა უნდა. ბატონო მამუკა, საბოლოო შედეგები როდის გვეცოდინება? ვთქვათ, რამდენი ტონა კარტოფილი იქნება, როდის მთავრდება აგროვადები, კარტოფილის მოსავლის აღება, როდის დასრულდება და როდის ალბათ ოქტომბრის ბოლოსთვის უკვე ნოემბრის პირველ დეკადისთვის გვექნება მონაცემები. ასე ტურისტის სრულყოფილი მონაცემები რა. და იმის გამო რომ თქვათ წელს არ არის კარგი მოსავალი კარტოფილის, ხომ არ არის მოსალოდნელი რომ კარტოფილის ფასმა მოიმატოს ადგილობრივ ბაზარზე და შემდეგ კარტოფილის ფასი აუცილებლად მოიმატებს. იმიტომ რომ ნაკლებად არის კარტოფილი გასულ წელსაც ახლა შედარებას გავაკეთებ, გასულ წელს ამ დროს სექტემბრის თვეში დაბალი ფასი იყო, დაბალი. და აი მაგალითად რა ღირდა? მაგალითად იყო 70-75 წელს როგორი ფასი იყო? ოქტომბრის თვეში 80-85 გახდა სტაბილურად. წელს 80-თეთრიდან და 75-80-დან დაიწყო და მე მიმაჩნია რომ ფასი აიწევს. ну садомде айцевс არ ვიცი, მაგრამ აუცილებლად აიწევს. ან ისაც გავიტვალისინეთ, რომ ეს დაბალი მოსავალი მარტო ახალციხის პრობლემა არა, მთელი რეგიონის პრობლემა. ჩვენზე უფრო მეც აწარმოებს ახალქალაქი მოიხსენება, იქაც იქ ჩვენზე ცუდი სიტუაცია იქნება. რა უნდა გაკეთდეს მაგალითად, რომ აი ფასმა არ მოიმატოს? ერთადერთი ვარიანტია შემოტანა. იმპორტირება. იმპორტირებული კარტოფილი. სხვა ქვეყნიდან შემოტანა, ალბათ მაგიც მოხერხდება, იმიტომ რომ თვითონ ისედაც სოციალური პრობლემები ამ ხელდა ის არის და ჩვენთან 80 თეთრი იქნება კარტოფილი, თბილისში უკვე ლარი 20 და შეიძლება ლარ 9 ღარი გახდეს. ასე რომ
Այգ ամուսովաս ռաշի խետավ ծխատի էխլ գապուճաբուլ կարտոպիլս մագալի թատա արպերի արեշույլ է բամագրամ, սամոմ ավլոտ ռոմ ուրջիոտ, պերմերը պսրոգոր ունդամոյի գծնեն էր, հայիքն է բա գամուսովալի ամսկավ սիտուածի այշ چون خیلی امروزات خیلی شوخ گفت، ام داده بیست کارتولی باس. اسپیرولی. آوتیلی بلات نه کارتوپیلرشی آرونا داده است کارتوپیلی. اون داشته اوت صلوات پارتو بی. پیرمیر تخشیرات ورچه خول مروس. ام میم دیناره چهل ساده است کارتوپیلیت هست. آوتیلی بلاتون داداشیانات مینیموم سامیت الی. سه توت میتونی رولات هات خیده خودیت الی هم میگه بولی مرا. پیرمیر بس نکه ته سینتیریز گامو. Այամ ռոտացիա արջ է ուզլիատ նակոտեպիս Երդ այգիվ է նակոտեպիս է ուղթեպատ խորմ է, թեսվադա իմիտ ուղթեպա այս ծեղանգամուրջ, այամ մոմենտի սաղնիշնա, այուցիլ է լատ նա կարտոպել արդը կարտոպես Լյուս այուցիլեպլը տնեխա պերմերը սատքով ունդ այս գոլոպերի թանխեպտանարիս, պերմերը բիչիվիան սաց գոպշի շեվիտ այնդ կարտուպիլի դա դալպա։ Այս հատքով ունդ դավադեպա նակոյթի դան շեղկվադա իմիտով Այս որը տեսի գոչեմի մոմդևնոք իտխար ոգոր ունդա դահասաց խոբոս պերմերմա կարտոպիլիրոմ, իս ռացմի իսից արգավով պուչը տես։ Այուցիլ է լատ գրիլատ, ռացի էլ է տխելի պենա ունդա մուատավսոս սարդապշի, կովել մետրանախյարձ կովել որ մետրաշի ունը չայի դոս ես միլի, ռատա կարտոպիլ մայիսունդքոս գագրիլ դես, ծխելի կարտոպիլ սարդոպշի արունը շեույտես, գջերունը գագրիլ դես դա մերը շեույտես, ծխելի կարտոպիլ գաղունի ավերբել սարդապեպշի։ Կարգի ձալի են դիդի մատլովա սամծուխարով չու են իկադեց եմ իստրոյից ուրեպա։ Մեջ է վաղծտեպ մաղ ուրեպլ սրոմ դղես չու են կարտոպիլիս մոսավալզով սա ուպրովդիտ չու են իկադեց եմ իստումրեպի ունեն սոպլիս մեորնեովի սամինիստրո սամցխը ճավախետիս ռեգիոնուլի սամմարդոլոս ուպրոսիս մուատգիլ է մամուկ աթամարածըդա սասոպլոսա կոնսուլտացիո սամսախուրիս ագրո կոնսուլտանտի պերմերի պավլե գիքոշույլի